გამარჯობა ეთერში რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. მე ვარ გოგი გვახარია, მიმყავს ეს გადაცემა. გოჩა ლეჟავა არის დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ხელოვნებაცოდნე თამარა მაშუკელი. გაგახსენებთ, რომ კვირას 27 იანვარს სპორტის სასახლესთან სამოქალაქო აქტივისტები აპირებენ გააკეთონ ცოცხალი ჯაჭვი. აქციის ორგანიზატორი არის პარტიზანული მებაღე ობა და ისინი სწორედ ჯაჭვის ფორმით აპირებენ გამოხატონ ვაკის პარკში სასტუმრო ბუდაპესტის გამოხატონ პროტესტი ვაკის პარკში სასტუმრო ბუდაპესტის მშენებლობის წინააღმდეგ. თამუნა, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუმარი. რამდენადაც ვიცი, გუშინ ბატონმა კალაძემ ბოდიშიც კი მოუხადა სამოქალაქო საზოგადოებას და თქვა, რომ ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ეს მშენებლობა არ გაგრძელდეს, თუმცა აბსოლუტურად განსხვავებულია უზენაეს სასამართლოს პოზიცია. გუშინ ჩვენ ამ შენებლობის ჩემი კოლეგა ნინო გელაშვილი საუბრობდა ანანო ცინცაბაძესთან ერთად ამ შენებლობის სამართლებრივ საკითხებს სამართლებრივად შეაფასეს. ეს შენებლობა და ყველაფერი რაც ვაკის პარკში ხდება, მაგრამ მე მაინტერესებს რას აკეთებს, რას აპირებს სამოქალაქო საზოგადოება. ძალიან კატეგორიული არის სამოქალაქო საზოგადოების განცხადება, რომ ისინი უბრალოდ არ დაუშვებენ და მე ვიტყოდი ოპტიმისტურიც, არ დაუშვებენ სასტუმროს მშენებლობის გაგრძელებას. რა გაძლევთ ოპტიმიზმის საფუძველს? ხო, ჯერ თქვათ ის, რომ მე რამდენადაც ნახე კალაძემ არა ბოდიში მოიხადა, მადლობა გადაუხადა. მადლობა აქტივისტებს, რომლებმაც მოახერხეს და მართლა რაღაც გასაოცარ პირობებში. ხო, მაგრამ ეს ბოდიშიც არის, იმიტომ რომ ხო, ჩათვალოთ რაღაცნაირად, მაინც ამ ადამიანებს მათ მისი დაფასება არ ჭირდება, მაგრამ მაინც ამ ადამიანებმა ძალიან დიდი გზა გაიარეს იმისთვის, რომ შეეჩერებინათ ის მშენებლობა და ყველას კარგად გვახსოვს თუ რა ცივი ზამთარი იყო და როგორ მართლა კარვებში ცხოვრობდნენ იქა და ეს სასტუმრო შენებლობა შეაჩერეს. ახლა დღეს გუშინ საღამოს გახდა ცნობილი, რომ დღეს საღამოს ხდება მერიის მხარეან, ჩვენ ვიცით, რომ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა მიმართეს ღია წერილით თბილისის მერიას, რომ მოითხოვეს შეხვედრა, რადგან ზუსტად ეს სამართლებრივი საკითხები გარკვეულიყო და რაღაცა არგუმენტები შეჯერებულიყო, მით როგორც ვიცით, ან თუ ქონდათ ეს გადაცემა, უკვე ვიცით, რომ აქეთა მხარე ცოტა გაოცებულია, თუ რატომ ლაპარაკობს ინვესტორის არგუმენტებით მერია და მათ ისინი ფიქრობენ, რომ მათ უფრო მეტი არგუმენტი აქვთ იმისთვის, რომ შესაძლებელი იყოს ნებართვის არ გაცემა. ამიტომ იქიდან არის ეს სურვილი ყოველ შემთხვევაში და მე რამდენადაც ვიცი, შეხვედრა შედგება დღეს თუ არ ვთები 8 საათზე და ვნახოთ როგორ დამთავრდება. ამ შეხვედრაზე ძალიან დიდი ბოდიშია პარკის გარდა. არაფერი სხვა. არ აპირებთ სხვა თემებზე საუბარს? არა, სხვა იქნება მხოლოდ და მხოლოდ ვაკის პარკის თემა და იქნება არა და იქნება ან აქეთა მხარ აქვს სამოქალაქო აქტივისტების იურისტები და მერიის მხრიდან იურისტები შეეცდებიან, რომ ჩამოაყალიბონ ის არგუმენტაცია, რითაც ექნება საშუალება მერიას არ გასცეს ახალი ნებართვა. ნებართვა შეჩერებულია, ვიცით, გაუვიდა მას ვადა, ამიტომ ახლა ინვესტორი ითხოვს ახალ ნებართვას. უნდა გასცეს თუ არ უნდა? რა თქმა უნდა, შეუძლია და შემდეგ შეუძლია სასამართლოს კიდევ რაღაცები დააკისროს კიდევაც მერიას. თვითონ იქიდან ინვესტორი ქცევა აბსოლუტურად უპასუხისგებლოდ. მე რომ კითხო, ეს არის არანაირი შეგრძნება არ აქვს, რომ ის არის ამ ქვეყნის მოქალაქე და ისევ აგრძელებს იმავე რეჟიმში მუშაობას, რომ ეს არის რაღაც ერთი მუჭა მოსახლეობა, რომელიც ეწინააღმდეგება მის სასტუმროს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს ერთი მუჭა ადამიანები ნამდვილად არ არიან და არა ვართ და ვფიქრობ, რომ სასტუმროს არაშენება ვაკის პარკში ეს არის ყველა ამ ქალაქის მაცხოვრებლის ინტერესში უნდა შედიოდეს. რატომ აი ეს იქნებ კიდევ ერთხელ უთხრა? სასტუმროს აქვს თავისი აბსოლუტურად განსხვავებული ინფრასტრუქტურა, მას ჭირდება გზები, დისტრიბუცია, მისვლა, მოსვლა, ესე თქვა. ამას უარყოფს ინვესტორი, მე მგონი. ნუ ანუ ლაპარაკობს, რომ ეს არის მცირე ტერიტორია და რანაირად შეიძლება იყოს მცირე ტერიტორია ამ ხელა სასტუმრო? ანუ ეს ხო არის ორსართულიანი სასტუმრო, საკმაოდ დიდი მოცულობის სასტუმროა. აქ რესტორანთან დაკავშირებითაც კი კითხვები ისმის, ის თქვა, არის მოსაზრება, რომ თუ სასტუმრო არა იქნებ იგივე მასშტაბში აშენდეს და გაკეთდეს ბუდაპეშტი. მანამდე აქ იყო სასტუმრო. ხო?
ბუდაპეშტი. სა რესტორანი იყო. ნუ ხა არავის სასტუმრო არ გვახსოვს, არავის რესტორანი გვახსოვს. და რესტორანზე თანახმა ხართ? იცრა, ჩემი საზრით ვაკის პარკს რესტორანი აღარ ჭირდება. უბრალოდ ის შემოკრულია რესტორნებში. ყველა მხრიდან მას რესტორანი. ერთად რაც შეიძლება გაკეთდეს აქ ჩემი საზრით, ეს არის სანაყინე ან რაიმე კაფის ტიპის შეიძლება კაფედ დაიწყოს და მე ხო ეხლა ეს რა დაიწყებს და როგორ გააგრძელდება ეს ისევ მერიის ამბავია რის უფლება ვერაფერს ვერ დაიწყებს და ვერაფერს ვერ გააგრძელებს თუ მერია მამისი ნებართვა არ მისცემს რა თქმა უნდა და შორის გიგი უგულავამაც გააკეთა განცხადება კი და აქედა გადმოსახედიდან საიდანაც იღებდებიან სუ აქედა გადმოსახედიდან მანაც ესე იგი თქვა რომ ეს ნებართვა იყო არასწორად არა უბრალოდ შეცდომა იყო ამ ნებართვის გაცემა რა მაძლევს პოზიტივ ოპტიმიზმის საფუძვლად ისეთ კომარეობაში ვარ, რომ ხანდახარა ზებუნებრივ ძალებს მოвихმობ ხოლმე. ჩემი ოპტიმიზმის სხვა გამოსავალი არ არის, იმიტომ რომ უნდა გაკეთდეთ ეს, რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ. ჩვენ ყველაფერი უნდა ჩავდოთ იმისთვის და ყველა ძალა უნდა ვიხმაროთ, რომ ეს სასტუმრო არ აშენდეს ვაკის პარკში. იმიტომ შემდეგი თაობები აუცილებლად შეგვიკითხებიან, რომ რას შვებოდით, ხო? და ეს მომავალი თაობებისთვის კითხვაზე გასაცემი პასუხი არის მთელი ჩემი мотиваცია. რატომაც ვიბრწვი რომ აუ მე უბრალოდ არ მაძლევს საკუთარი თავი მის უფლებას რომ ეხა ფეხფეხს გადავიდო და მაინც არაფერი არ გამოვა და არაფერში არ ჩავერთო ამითი შეიძლება რაღაცა დავაზარალო ფაქტია რომ თქვენ შეაჩერეთ შენებლობა ფაქტი არის ორი რამე კი ბატონო რომ იქითა ანუ ორი სამ урбанული მიმართულებით პროტესტი, ერთი ეს არის გუდიაშვილის მოედანი და მეორე ვაკის პარკი, ჩაი შეიძლება ჩავთვალოთ რომ იყო წარმატებული. გუდიაშვილის მოედანს, ნუ პრაქტიკულად საფრთხე პრაქტიკულად აღარ ემუქრება, იმიტომ რომ ჩვენ ვისაც ვითხოვდით იმ ჯგუფს მიყავს იკომო საქართველოს რესტავრაცია, რა თქმა უნდა შეიძლებოდა უკეთეს უფრო მეცველოდით, მაგრამ ისეთი მდგომარეობა იყო, რომ რაღაცაზე დათმობაზე მოგვიწია წასვლა, იმიტომ რომ შენობების ფიზიკური მდგომარეობა არის ძალიან ძიმე და ამ შედეგებით მივედით იქამდე სადამდეც მივედით. ვაკის პარკი ზუსტად ეუდიაშვილის კონტექსტში იყო, რომ ეს იყო წარმატებული მაგალითი აქტივიზმისა და ესეთი მაგალითები აცოცხლებს აქტივიზმს. ჩვენ თუ ხვდები რომ არასოდეს არაფერი არ გამოდის და პრეცედენტი არ ხდება, мотиваცია ხრება. ამიტომ ყოველთვისაც აქტივიზმს საუბრობ და გვეკითხები რომ აი პანორამა თბილისი იქნება თუ სხვა ასეთი იპოდრომი თუ სხვა აი რა გაძლევთ იმედს რომ გამოვა ჩვენ ყოველთვის პასუხობთ რომ იმედი არის ის მაგალითები რომელიც ჩვენ გვაქვს რომ შესაძაც მოქალაქეები ერთ მუშტად იყრებიან და არიან თანმიმდევრულნი და ეს პროტესტი არის ხანგძლივი თანმიმდევრული და სწორად ჩამოყალიბებული მიზნითა და მოთხოვნით ის ამართლებს არა ყოველთვის მაგრამ ხშირად ამიტომ ვაკის პარკის სასტუმროს არაშენება ეს გარდა იმისა რომ урბანული პრობლემა შეიძლება გახდეს ეს ამ კონტექსტშიც გასახილველია რომ ჩვენ უნდა გქონდეს სამოქალაქო აქტივისტებს ასეთი პრეცედენტები ეს ჩვენი გამარჯვება ჩვენ ვითხოვთ და ჩვენ ვართ ამ ქალაქის მოქალაქეები ამ ქვეყნისა და ქალაქის მაცხოვრებლები და ჩვენ მოთხოვნაზე უნდა იყოს აგებული მერის პოლიტიკა და ინვესტორის მას უნდა ექვემდებარება ბუნების დამცველებიც არიან თქვენთან ერთად არა ამას რატო ამოფ იმიტომ რომ წვანე საფარის პრობლემა ზოგადად არის ქალაქში რა თქმა უნდა ეს ამიტომ ვიძახი რომ ეს და ბერ პლასე ხება. არის კულტურული მემკვიდრეობის პრობლემა. ჩვენ ვიცით რომ ვაკის პარკი თავის დროზე იყო 46 ჰექტარი. დღეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი არ მხოლოდ და მხოლოდ 19 ჰექტარი. და ეს ნაწილი უშუალოდ შეიძლება არ შედის, მაგრამ ეს არის მომიჯნავე ძეგლის და მას ფარავს ძეგლის დამცავი ზონები. შესაბამისად, აქ გაცემული ნებართვა ამ კონტექსტშიც უნდა განვიხილოთ რამდენად ის დააზარალებს თუ არ დააზარალებს ვაკის პარკის როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს თუმცა მე კითხვა მაქვს რომ რატომ არის ვაკის პარკის ნაწილი ძეგლი და მეორე ნაწილი არ არის ძეგლი არგუმენტი არის რომ ის არის რეგულირებული და ასე არ ზოგი მეორე მხარე არ არარეგულირებული მე რა ამას არანაირი მნიშვნელობა რა ძეგლი შეიძლება იყოს არარეგულირებული და რეგულირებული ვაკის პარკი ხელოვნურად გაშენებული პარკია და მე შევეცდები მოვიპოვე ხა ამ პროცესში ვარ მოვიპოვე დოკუმენტაცია იმ 46 ჰექტარის და შევიტანო კულტურის სამინისტროში გაძეგლებაზე მოთხოვნა მე შეიძლება რაღაცა პროცედურულად ცოტა გაწელოს რაც
ყველა დროის გაწელვა ჩვენ ხა გვაწყობთ. როდის მოეხსნა? 2007 წელს როდესაც შეიტანეს ან ინვენტარიზაცია მოხდა თბილისის ძეგლების, მაშინ ამ ფორმით შეიტანეს ამ 19 ჰექტარით და მაშინ ასე აღინუს ხა ესე ვთქვათ. რა თქმა უნდა არის მწვანე საფარის პრობლემა და ზოგადად ვაკის პარკში მე ვფიქრობ რომ არის ეს მწვანე საფარის პრობლემა, მაგრამ ყველა მხრიდან ნუ ამ ხელა პარკი რომელიც თავისთავად 120 ჰექტარი ყო დღეს არის დარჩენილი არ ვიცი აი ამ ძალიან პატარა ყველა მხრიდან არის რესტორნებში, რად შენობებში ჩასმული. ისევე როგორც ზოგადად თელი თბილისი. კი ბატონო, და შიგნით პარკის მწვანე მდგომარეობა ყველას გვახსოვს როგორი იყო და დღეს რა მდგომარეობა გვაქვს. იმის მაგივრად რომ მთელი მობილიზაცია იყოს გამოცხადებული ამ მიმართულებით რომ გაჯანსაღდეს ვაკის პარკი როგორც დასასვენებელი სივრცე და ჩვენ ყოველთვის უნდა ვიცოდეთ რომ რატო არ მინდა სასტუმრო, რატო არ მინდა რესტორანი, მაინდამაინც პარკში მე უნდა მქონდეს იმის საშუალება რომ პარკში დავისვენო და არ მქონდეს მუდმივად აი რესტორნების ხმა და საჭმლის სუნი. ეს სივრცე არის ის სივრცე, სადაც მე შემიძლია განმარტოვდე, ან მოლზე წამოვწვი, ან დავისვენო, ბავშვები გავასეირნო, ისე რომ რაღაცა მუდმივ ხაფანგებში არ ვიყო, ან რაღაცა რესტორანში ამ თხოვდეს ბავშვი შეყვანას, ან ახლა მაინტერესებს თუ ვიცით რა თანხა დაახარჯა უკვე ინვესტორმა, იმიტომ რომ მას ექნება ახლა პრეტენზია რომ აუნაზღაუროს ვინმე მერია და არ ვიცი მართალი გითხრათ ეს ჩემთვის ცნობილი არ არის თუნდაც არ ამბობს აი მე არ ყოფილვარ დიდი არაფერი ზუსტად იგივეა დაკონსერვებული რაც იყო როგორც გაჩერდა მე როგორც ჩემთვის როგორც ცნობილი და როგორც საჯარო განცხადებებიდან ირკვევა ის არ არის არაფერზე თანახმა არცალკი ვიცით რომ იყო შეხვედრა მერიაში ინვესტორისა და მერიის წარმომადგენლებთან შეიძლება რომ დღეს ინვესტორიც დაგახვდა მერიაში არა არა ზუსტად ნუ ესეთი შეთანხმებაა რომ იურისტები მხოლოდ და მხოლოდ არ ვიცი ხა ჩვენ ვიცით რომ იქიდან ინვესტორი არ არის არაფერზე თანახმა არც ადგილმონაცვლეობაზე არც კომპენსაციაზე და არც რესტორანზე შეხოთ რომ მან რაღაცა შეამციროს სანაყინეზე რო არაფერი არ სანაყინეზე და იმაზე ბელვედერზე რო არაფერი არ თქვა არაფერზე არ არის თანახმა ესე ვთქვა აი აქ გჭირდება ძალიან დიდი მობილიზაცია რომ ამ ადამიანმა დაინახოს რომ ჩვენ ერთი მუჭა არა ვართ და გუშინ დავწერა ეს სტატუსი ესე ვთქვა რომ ძალიან ბევრი ადამიანმა აიტაცა უცებ ეს მწვანე პროფილის სურათი გამწვანდნენ ვიცა ვაკის პარკს რომ იმედია რომ ეს ადამიანი მოვლენ აქციაზე, იმიტომ რომ Facebook-ში გამოხატული პროტესტი ძალიან კარგია და Facebook პროტესტით ხდება ხო? და ინვესტორს ვინმე თუ უცხადებს სოლიდარობას. ჯერჯერობით ესეთი ადამიანი არ გამოჩენილა. ხო, იმიტომ რომ თვითონ ის ადამიანები, რომლებმაც გასცეს ეს ნებართვა, იგივე Google-ო, ხო, იმანაც კი უარყო ესე იგი. ეს რა თქმა უნდა არის ამოქალაქო საზოგადოების ზეწოლის შედეგი, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის ამოქალაქო საზოგადოების დამსახურება. საერთოდ სამოქალაქო საზოგადოებამ ძალიან ბევრი დიდი ნაბიჯები გადადგა, ესე ვთქვა, აი ამ მიმართულებით, თუმცა ჩვენ ვიწყებდით აი სამოქალაქო პროტესტ ურბანულ საკითხებზე, საერთოდ ვერ ხვდებოდა ხალხი რაზე საუბრობდით. და ხშირად კულტურულ მემკვიდრეობაზე და გამწვანებაზე და გარემოს დაცვის პრობლემებზე საუბრობდით, ადამიანები ამას აღიქვან როგორც შორს არსებულ პრობლემას. დღეს ეს ძალიან ახლო მოვიდა. ეს ყველას ჯანმრთელობას შეეხო. და ამიტომ იმედი მაქვს, ეს ყველაფერი ამან მოიტანა მუდმივმა პროტესტმა სხვადასხვა ფორმას. არიან ადამიანები, ვისაც ერთი ადამიანის გამოხატული პროტესტი არ მოწონს, მეორეს, მესამის და არის მუდმივად ეს პრობლემა, რომ იმანეს თქვა პროტესტი სხვადასხვანაირია და ყველას აქვს არსებობის უფლება. ყველას ჰყავს თავისი მიზნობრივი ჯგუფი. ვიღაცას ჩემი გამოხატული პროტესტი მოწონს, ვიღაცას ნატაფერაძის გამოხატული პროტესტი მოწონს, ვიღაცას ჭირდება მეტი იურიდიული არგუმენტი, მაგალითად როგორშეთ ანანო ცინცაბაძე აკეთებს. ანუ სხვადასხვანაირად მუშაობთ ჩვენ და ვახცევთ მაქსიმალურად იმ მიზნობრივ ჯგუფებს, რომელზეც ჩვენ ვართ გათვლილი და ამან შედეგი მოიტანა ის, რომ დღეს ძალიან უფრო მეტი ადამიანი საუბრობს ამაზე და მე მახსოვს, რომ მოდესაც ჩვენ წყებით თქვენი რადიო თავისუფლება იყო და მაესტრო ალბათ მაშინდელი რომლებიც მეტნაკლებად აშუქებდნენ ამ პრობლემას რომ მედია საერთოდ არ ინტერესებოდა და დღეს მედია ძალიან აქტუალურად ჩართულია ეს მედიამაც დაინახა რომ ისთვის არის საშიში მისი პრობლემა მისი შვილების პრობლემა ეს მაძლევს ოპტიმიზმის საფუძველს რომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი თემა და თემა იმდენად გახურდა და აიწია რომ ამან არ შეიძლება
არ მოიტანოს შედეგი. თუ მაგალითად იგი 2013 წელს, 2012 წელს, 11 წელს ჩვენ მერიასთან შეხვედრასაც ვერ ვახერხებდით. დღეს შეხვედრები არ და ეს იმიტომ კი არა რომ ის კარგი იყო და ეს თუდი. უბრალოდ თემა იმდენად მნიშვნელოვანი. ასეთი გახურებული რო ყოფილიყო და ასეთი სიმწვავის რო ყოფილიყო ეს თემა, ალბათ მაშინდელი მერიაც შეხვდებოდა. თუმცა გუდიაშვილზე მაშინ ეს და არც ვაკის არ მოხდა და ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრეტენზია მე გიგი უგულავას ადმი მაქვს ეს რომ ის ყველაზე მცირე გუდიაშვილის ამ სიგრძე და ვაკის პარკის ამ სიგრძე პროტესტის ფარგლებში უნდა შეხვედროდა მაინც აქტივისტებს. კარგია რომ მერია ხვდება აქტივისტებს, იმედი მაქვს რომ შეჯერდებიან არგუმენტაციაზე და იმედია რომ ეს სამოქალაქო წნეხი მიიყვას ამ პროტესტ ბოლომდე და ბოლო მაინც ჩემის აზრით არის ის რომ უნდა მოხდეს გამოსყიდვა ამ ტერიტორიის, იმიტომ რომ მერიამ უნდა გამოისყიდოს. მერიამ უნდა გამოისყიდოს, იმიტომ რომ ეს არსებული ინვესტორი როდის რას იზამს? მე არ მწამს მისი და არ მჯერა. შევარდნაცის დროს. გაი ამას აქვს 2013-დან. ანუ მანამდე სხვა იყო მფლობელი, მე რა ჩემთვის როგორც არის ცნობილი და შემდეგ ამან იყიდა და ნუ რაღაცა გასაოცარი ძალებით მოიპოვა ეს გასაოცარი ნებართვა. მაგრამ ის ვერ ხვდება რომ ვაკის პარკია ვერ ხვდება რომ ეს ადამიანები მართალს ამბობენ და ვერ ხვდება რომ ეს ვაკის პარკი არის არა მისი ეზო და მისი საკუთრება, არამედ საჯარო სივრცე და ამ საჯარო სივრცეში რა უნდა გაკეთდეს ამას? კი ბატონო. აქცია მაინც იქნება. რა თქმა უნდა, არ ერთმა რა თქმა უნდა, არაფერი არ შეიცვლება. ჩვენ მე ვფიქრობ რომ ეს არის ყველაზე უტყუარი საშუალება მიზნის მიღწევის, სამოქალაქო წნეხი. სამოქალაქო წნეხის გამოხატვა ყველაზე კარგი ფორმა არის აქცია. რატომ სპორტის სასახლესთან ისმოდა ეს შეკითხვები? იმიტომ რომ სპორტის სასახლეს მიმდებარედ არის ინვესტორის ოფისი და ჩვენ გვინდა რომ აი ამ ოფისიდან თბილისის მერიამდე გავაბრუნოთ ჯაჭვი. საშინელების მიმართ გამოხატავთ პროტესტს, რაც ხდება იქ. ესეც შეიძლება დავამატოთ. კარგი ადგილი უპოვე ინვესტორს. კი, კარგი, გადასცემთ. აქეთ იგიდან გამოდინე რომ მისი სასტუმრო პატარად ჩანს. ეხა ისეთ გარემოში ცხოვრობს. გასაგებია. დიდი მადლობა, ამით სრულდება გარეცემა საუბარი თავისუფლებაზე. თამარა მაშუკელი იყო ჩვენი გარეცემის სტუმარი, გოჩა ლეჟავა დღევანდელი გარეცემის ხმის რეჟისორი. ნახვამდის.